Technodis Kurort is Garsnam, the Hutti, Twit address, one a chain press structure, Lissam Shabim Dinara of Sahali Santo, Satilam Rokurort, Sahansipos, or Mutsimilioni of Rujdeba, Shendeba Sabagiro, Ketebas, Asrielo Trasabi, Tutme Dekember Sahali Kurorti, Zadundaios. Название фотки. Игорь. Майя Клевская, Сонечи Пирола Дада, Сонетис, Тебиша Ореба, Укошецло. Туроператори Технолди, Шесадзлебобебс, Тават Гайсно, да сам тусад Хиламуру курорти, саму кмедебишем Тховаши, Мичнев Сром, Технолди, Беври, Европели, Туристис, Масвинцели, Гахтеба. Последний регион, который... Сонети был регион, я ромели Санахавим Конда, Залиан Дабне Уливар, Акаурум Тепс, Эрдгуари Джадо Кроба, Ахасия Тепс. Машем декрат Технолдзе, Сасриалу Траса Гагеттеба, Иги Беур, Европел, Турист, Моизидавс. Просто какая-то магия. Европейский турист без карты. Сакартвелос сабзис чемпионист Рабдашобаши словом сада гигантур словомши мичнёс ром Технолди заинтересой кнеба замтри спортули пирвелобебис организаторебистуис. Ирина Джапаридзе амбобс ром Технолди шесадзлеблобеби миси географиули мдебареобидан гамомдинаре уникалурия. Схванайри кинулис таулия да гаукалавши киде залиан диди хнис ганмалоба шейлеба кондес пирни эсе эдзахиан ану таулис эрт-эрт сахеобас. Да, ану, эс арис занасасиамо, ну, а да, ану, сакартвелос спортис ганвитарებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, აქ გაკეთებას, მაგალითად, აი ესეთი განადგენს. Ეს არის ის მთავარი ადგილი, სადაც პირველი საბაგირო სრულდება. Კიდევ ორი საბაგირო საშენებაა საჭირო თეთნულდის მთაზე სამთო-სათხილამურო კურორტის გასახსნელად. Სვანეთში სპეციალისტებმა რამდენიმე თვის განმავლობაში გეოდეზიური დაკვირვება აწარმოეს, რის შემდეგაც თეთნულდის საერთაშორისო კომპანიებმა ქართულ სპეციალისტებთან ერთად დააპროექტეს. Პროექტის სვლელობაც აბსოლუტურად უმაღლესი ხარისხით მიმდინარეობს, იმიტომ რომ შენებლებიც, ზედამხედველებიც, ის საპროექტო კომპანიებიც, რომლებიც მონაწილეობდნენ მანამდე, ჩართულები არიან არსებულ პროცესში. Ამ ეტაპზე სამთო-სათხილამურო კურორტზე საბაგიროების დამონტაჟება და სასრიალო ტრასების მოწყობა მიმდინარეობს. სახელმწიფო სამშენებლო კომპანია თეთნულდზე დამხმარე ინფრასტრუქტურულ ნაგებობებს აშენებს, რომელთა 50%-ით უკვე დასრულებულია. დაახლოებით 90% სასრიალო ტრასებისა დასრულებულია. Უბრალოდ დარჩენილია მათი უფრო ასე ვთქვათ კეთილმოწყობა, ხუმუსის შეტანა და მასზე ბალახის დარგვა. Სამუშაოები მიმდინარეობს დათქმული გეგმა გრაფიკის კვალდაკვალ. Ამინდი ხელს გვიწყობს და იმედია რომ იმედი გვაქვს და მაქსიმალურად ვცდილობ რომ წელს ჩავაბაროთ ეს ულამაზესი ახალი სათხილამურო კურორტი. Თითოეულ დეტალს რომელსაც ჩვენ ვიღებთ აქვს თავისი განსაზღვრული ბლოკი და თავისი განსაზღვრული ადგილი თითოეულ ჭანჭიკს რომელიც მნიშვნელოვნად უმარტივებს მემონტაჟებს აი დეტალების პოვნას. Კურორტისათვის გათვალისწინებული ინვენტარი სოფელ მულახში 4 ჰექტარზეა დასაწყობებული სამი საბაგიროსთვის საჭირო კონსტრუქცია საფრანგეთიდან 150-ზე მეტმა კონტეინერმა შემოიტანა. Ხდება აი ამ დეტალების ადგილზე აწყობა და შემდეგ თეთრუნდის მთაზე ატანა და იქ დამონტაჟება. Კურორტის უმაღლესი სასრიალო წერტილი ზღვის დონიდან 3600 მეტრზეა, ყველაზე დაბალი 1600-ზე. Სასრიალო ტრასების მთლიანი სიგრძე და პროექტებლებმა 179 კილომეტრზე გათვალეს. Technoldis კურორტის სახელმწიფოს 40 მილიონი ევრო უჭდება, საიდანაც ნაწილი ფრანგული სესხია. Ზამთრის სეზონი სვანეთში 15 დეკემბერს გაიხსნება.